მოგესალმებით, ჩემო საყვარელო მეგობრებო, ბორჯომიდან ჩვენ ხავართ სერაფიმ საროველის ეკლესიაზე და დაახლოებით რამდენი წლის წინ ვიყავი მე ამ ეკლესიაზე, ალბათ ეს იქნებოდა 2013-14 წელი. 10 წლის შემდეგ რა ხდება აქ? ეხლა მე თქვენ განახებთ აქ აურობას, რა შეიცვალა და მე შემაზრს გეტყვით თუ რას ნიშნავს ეს ყველაფერი. აი მოვატრიალოთ. აი გაკეთდა, ესე იგი, არა ჩვეულებრივი ბილიკი იყო, ჩვეულებრივი ტყე, ძალიან ლამაზი ადგილები იყო და რასაც თქვენ ხედავთ, ეს ახალი გზა გაკეთდა, აქ დიდი ბეტონი დაისხა, დაიხარჯა უამრავი თანხები. აქ ეს რაღაც არ ვიცი რისთვის არის საჭირო, მაგრამ მაინც გაკეთდა რაღაცა ხედი თუ რა ტყეში რა ხედი უნდა ქონდეს ადამიანს, არ ვიცი. ახლა მე ძალიან გაბრაზებული ვარ, თავს ვიკავებ, რომ აი ძალიან კულტურულად ხო, ნუ აქ რა გაუკეთებიათ საპირფარეშო. აქ იყო არაჩვეულებრივი ადგილი, ჩამოხვიდოდი ჩვეულებრივად ტყის ბილიკით, აი რასაც ხედავთ, აი აქ დადიოდი ჩვეულებრივად ტყის მიწაზე, ბუნებრივ მიწაზე და აი აქ ყველაფერი, ალბათ არ ვიცი რამდენი თანხები დაიხარჯა ახლა აი ამის გაკეთებაში და აი აქ სერაფიმ საროველის ჭა, ეს არის ესე იგი ანალოგიური ქოხი არის გაკეთებული, სადაც სერაფიმ საროველი ლოცულობდა და ნუ მოკლედ აქ მთელი ამბები იყო და ძალიან მაგარი ადგილი იყო, მაშინ მომეწონა რა, რომ მომედით და ძალიან ესე შევიგრძნობდი და ასე შემდეგ. აი ეს იყო სერაფიმ საროველის სალოცავი ადგილი. Ну ეს არისო, მაგრამ ეს ანალოგიურად გაკეთებული კოპია არის გაკეთებული და აი ესე წარმოიდგინეთ, რომ აი აქ ესე პატარა ქოხში ცხოვრობდა სერაფიმ საროველი. და დაწესებს ესაუბრებოდა და ასე შემდეგ. ეხლა ნახეთ რა მეგობრებო, რა უბრალოდ. აქ ხო ჩვეულებრივად ესეთი ტყის ბილიკი იყო, მკუდრო ადგილი იყო, შეიგრძნობდა ადამიანი იმ გარემოს, რასაც ქვია ბუნებრივობა და ეხა უბრალოდ უყურეთ, რამხელა თანხებია დახარჯული იმაში, რომ აი აქ გაკეთდეს ესე იგი რაღაც ბილიკი, იქ ტრასა, იქ რაღაცა ბეტონი და აი ამ ყველაფრის ბუნებრივობას როგორ აი კაც რაღაც არის, როგორ აბანძებს ჩემი თვალსაზრისით, აი ეს ყველაფერი აქ რას გაკეთდა ახლა, აბანძებს იმ ადგილს, რაც მე 10 წლის წინ ნახე რა. 10 წლის წინ, როცა მე აქ ვიყავი და შევიგზენი ეს ადგილი, ულამაზესი ადგილი. მაგრამ მეგობრებო, აი ახლა არ ვიცი რა უნდა ვქნა რა. ახლა მოდი აი ახლა აქ ვნახოთ აი ახლა. Please keep moisturao. Rao ras izakhis. Please keep the environment clean. Please don't damage the pathway. Tkhov daitsats isuptavi, tkhov tar daazianot biliki. Don't damage the forest. Ese igi megobrebo, ai welcome in Europe. Ano ese igi move ketili iqos tkveni mobzaneba Evropashi, romelis marsla qolapers apuchebs rogorc chans ra. Ekhla ai ubralot mitkharit khvtisnierno khalkho ra. ეკლესიის ვალი არის ის, რომ აი ესე გაალამაზოს, კი არის ვალი რომ გაალამაზოს, თუ კი იმ ქვეყანაში სადაც ეს ეკლესია ლამაზდება, ხალხი ბავშვები შემშელით არ კვდებიან. არის კი, თუ ყველაფერი დაალაგებულია, თუ ყველაფერში უკვე წესრიგია გაკეთებული, თუ წესრიგი დამყარებული, ხო? არი კი, ეკლესია უნდა იზრუნოს, თუ უნდა ხელით დააგოს აი ეს რაღაცა ჯღლართი, აი ამას ვეძახი ჯღლართი, იმიტომ რომ ულამაზესი ადგილი იყო, აი ესეთ მიწაზე დავდიოდით და მუხლებისთვის ძალიან კარგია ესეთი მიწა. აი ეს აფუჭებს მუხლებს, ეს აფუჭებს ფეხებს, ეს აფუჭებს ყველაფერს, ხერხემალს. აი ეხლა ჩვენ სადაც მივდივართ რა და ეხლა ვისაც გინდათ, რაც გინდა ისთქვით რა.
ეს არის დაცემა. აი ეს არის სულიერი დაცემა ჩვენ აკრასაც ხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ ვითომ ლამაზად ჩანს აქ ყველაფერი, ჩვენ სულიერად დავეცით, იმიტომ რომ ამ დედაოების, რომლებიც აი ამ მონასტერში არიან, ამ დედაოების ვალი არის იზრუნოს ერზე. ერზე, იმიტომ რომ მათი ვალია ეს პირდაპირ, რომ ერზე იზრუნოს. ეს არის ერზე ზრუნვა, აქ არის უამრავი თანხა ჩადებული. იმის მიზნით, რომ აქ მოიზიდონ ტურისტები. და მერე სად მიდის ეს ფული? ისევ და ისევ ბეტონში. და ისევ და ისევ ბეტონში, აი ეს ყველაფერი. აი ხო მე დედაოსთან მივალ და ვკითხა უბრალოდ რა. იმდენად გაღიზიანებული ვარ მე აი ამ სანახაობით, რომ აი აი ძალიან ეს არის რა. ძალიან არის, ძალიან ამაზრზენია ეს ყველაფერი. უკვე ამას რო ხედავ ახლა მე, ღმერთო აი კეთილად მისმინე რა. ის მიიტანე ხალხთან, რისი გამოთქმას მე მინდა რა. ის მიიტანე ხალხთან და არა ის, რომ მე ამ ეკლესიის მტერი ვარ. ღმერთმა დამიფაროს რა. გამარჯობა. შეიძლება რაღაც გითხოთ? თან ლაივში ვართ, თუ შეიძლება რომ გადაგიყოთ? არა. კაი, მაშინ არ გადაგიღებთ, აი ესე მოვადრიალებ. მე მახსოვს, რომ 10 წლის წინ აქ რო ვიყავი, ეს ბეტონი და რაღაცეები საერთოდ არ იყო. და ლამაზი იყო. არ ვიცი, ანუ თქვენი აზრი გაქვთ რა? არა, აზრი არ შუაშია, მე უბრალოდ მეკითხოთ ერთი რამე. მოგწონთ თქვენ ეს? არ მოგწონთ? თუ მოგწონთ? უბრალოდ მითხარით, რომ მოგწონთ თუ არ მოგწონთ? კარგი, გასაგებია, თქვენ თავს იკავებთ, ხო? მესმის რატომაც, ხვდები. დიდი მადლობა. ხალხო, აი არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან გულდაწყვეტილი ვარ იმით, ეხლა აქ რაც ვნახე რა, მართლა ვიყოთ რა. აი კაცი იტყვის, ეს ადამიანია, ჩემზე იტყვის კაცი, რომ გიჟია და რეებს ლამპარაკობს, აი რა ლამაზად გაუკეთებიათ ეს ყველაფერი. და ჩემს გულში თუ ჩაიხედავთ, ხო, მე საერთოდ ხვანერად ვხედავ ეკლესიის დანიშნულებას დედამიწაზე რა. ეკლესია უნდა ზრუნავდეს ადამიანებზე და არა აი ამ კეთილდღეობაზე. ამდენი ხანი ამას გავიძახი, ამას ვკითხულობ და აგერ დედაოებიც კიდე არიან გასაჭირში, რომ თავის აზრსაც ვერ აფიქსირებენ. ხომ ხვდებით, ახლა მე გავიგე ამ დედაოს, იმიტომ რომ მან თავისი აზრი დააფიქსიროს, ალბათ კარგი რამ არ დაემართება. არ ვიცი რა, არ ვიცი, ღმერთო გუშველე რა. ღმერთო, სად ვართ? ვის ხელშია ეს ეკლესია? უბრალოდ მაინტერესებს რა. აი ეს ეკლესია ვის ხელშია? ხალხო, გამაგებინეთ რა. საქართველოს ეკლესია ვის ხელშია? გამაგებინეთ, უბრალოდ გამაგებინეთ, იმიტომ რომ რა დონეზე დაიყვანეს ეს ხალხი, რომ აი ამას აკეთებინებენ, ხვდებით? ღვაწლია ეს? ეს ღვაწლია, ხალხო? ეს ღვაწლია? მიწას რომ აი ამას დაასხავ. აქ ისე მაინც ყოფილიყო, რომ ტალახები და რაღაცები იყოს? არა, ულამაზესი ადგილები იყო. აი ესეთ ადგილებზე დადიოდით, წარმოიდგინე რა. ბუნებრივად, აი ხა გაგიყვანთ მე იქ. აი ესეთ ბუნებრივად რომ მიხვალ ეკლესიაში და შეხვალ, ამას სულ სხვა შეგრძნება აქვს, ვიდრე როცა გაივლი ცემენტს და ბეტონს. აი ეგ ერთი და მეორე ის, რომ უკვე რაც ვთქვი, რაზეც უნდა ზრუნავდეს ეკლესია, იმაზე აღარ ზრუნავს. და ღმერთო შენიშველე, თქვენ რას ფიქრობთ რა? არ ვიცი, სერაფიმ საროველი აგერ გახადეს იმათ, რა ქვია, მარკეტინგად გადააქციეს. აი აქ ცხოვრობდაო სერაფიმ საროველი? თან გვეუბნებია, რომ აი ნუ როგორ მოკრძალებულად ცხოვრობდაო სერაფიმ საროველიო? მაგალითს გვეუბნებიან, საროველის კელია არის ეს? ეს არის მოკრძალებული ადამიანის, ჭეშმარიტად მორწმუნე ადამიანის კელია. და მე გახვალ გარეთ და ფიცი მწამს ბოლო მაკვირებს, აი ესეთი რაღაც დაგხვდები. ტყეში დაასხეს ბეტონი, ხალხო, აი გაოგნებული ვარ რა. გაუგნებ, უბრალოდ რა საჭირო იყო თორე კი?
რასაჭირო ისეთ ისედაც ლამაზი იყო ახალი. აი წავედი ახლა ეცერე დაწყნარდები თორე ძალიან რაღაც აი ფერი. ფერი არა მოკი არა. წარმოგიდგენიათ დედა ომას ვერაფერი ვეჭქარა. ვერ ხალმა ვერაფერი თავისი აზრი ვერ დააფიქსირა. ვეგან არის ნებისმიერ მიმ. წარმოგიდგენიათ. ხო მიხვიდა ხოლმე შეესახა. აი კაც არის მოწანილი დავაგროვე და თუ გნებავთ მოგცეს და დააკეთეთ. დამიწერეთ რა კომენტარები თქვენ რას ფიქრობთ რა. ანუ მე გავაჯაზე ხა თუ რა ხდება საერთოდ. აი მე მესმის არასწორად ეკლესიის დანიშნულება დედამიწაზე თუ რა ხდება. აი ხალხო გამაგებინეთ რა. შეგიძლიათ რომ გამაგებინოთ. და აგე კიდე აქან კიდე კაი მოვიდა ჭა და ჭაში ფულები ყრია. ღმერთო ჩემო. აი არ ვიცი. გასაუგნებელია რა. გასაუგნებელია.